تلك ويدا، Premier Minister سبانج ربيسين، ساسوتار قتلي آدميان بيس غاما قروه بلي بروتستيس خمايس ميس. أكون دروبلاتسي اسمكونه باوشو بيس ديدي بي داكلي خاري باشوس شول بيس غادر چينست خوين. تلك ويدا، من بالما ساكرتولو شدرا. تلك ويدا، ديدي بي شاوي خوبيد غرش مرتقمل خاري باشولي سو بيسيس شسا سلطان غام ايبساته وين. تسوي ماشي، كارشي، داسي تسيوشي. مغرام، خاري باشولي مات آرخي داوس. ماتي آرس ميس და მათ არ იმჩნევს. თავად ოთხი შვილის მამა პრემიერ სურვილიც კი არ აქვს მოუსმინოს მისი კაბინეტის წინ მჯდომდედებს, რომლებიც ევედრებიან, რომ შვილები სახელმწიფომ გადაურჩინოს. პროტესტის მონაწილე დედები აბრახუნებენ ღობეზე, ყურადღების მისაქცევად. ეძახიან პრემიერს, მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილი მჭიდროდ დახურულ ფანჯრებში ზის და ცდილობს, გაჭირვებული ადამიანების ხმა არ მოისმინოს. პრემიერ სავიწყდება, რომ სახელმწიფო ხალხია. ვინათებს დღეს და ღამეს მთავრობის ადმინისტრაციასთან? დედები, რომელთა შვილებს აქნოპლაზიის დიაგნოზი აქვთ. ეს იშვიათი გენეტიკური დაავადება 25000 ბავშვში ერთ სუდგინდება. რა არის ეს დაავადება? ეს არის დაავადება, რომელიც ადამიანის ძლოვან სტრუქტურას არაპროპორციულად ავითარებს. წლებთან ერთად კი ძიმე შედეგი მოაქვს. მსოფლიოში ახლა გამოჩნდა წამალი. ადამიანებში კი ამ წამალმა გააჩინა იმედი, რომ ბავშვებს, ვისაც ეს დაავადება აქვს, ეშველება. მედიკამენტი ზრდას ხელს უწყობს. ზამალი ძალიან ძვირი ღირს. და მას ვერც ერთი ოჯახი, სულ ყველაფერი რომ დაყიდონ, საკუთარი სახსრებით ვერ შეიძლება. ამიტომ მთავრობას 20-მდე ბავშვის დედა სთხოვს, რომ გადაარჩინოს ეს 20 ბავში და მთავრობამ უყიდოს წამალი. კანცელარიასთან დგას დედა ქეთი ბეგიაშვილი. აი ეს ქალი ჯანდაცვის მინისტრთან უიმედო შეხვედრის შემდეგ ატირებული რომ გამოვიდა. ქეთი შვილის გადარჩენას ითხოვს. ქეთის მეუღლე მაშველია. 13 ივნისის გმირი. 2015 წელს მთავრობა მისი თამაყოფდა და მასზე ლაპარაკობდა. როდესაც მან დატბორილი სვანიძის ქუჩიდან ხალხი სამშვიდობოს გამოიყვანა. საკუთარი სიცოცხლე დადო სასწორზე და სხვების სიცოცხლე გადაარჩინა. ახლა ისთხოვს პრემიერ ღარიბაშვილს შვილის გადარჩენას, თუმცა მთავრობას გმირის, რომლითაც ამაყობდა, დღეს უკვე აღარ. რა მოხდებოდა? პრემიერი მეათე სართულიდან დაბლა ამ ცხოვრებით გამწარებულ დედებთან შეხვედრაზე რომ ჩამოსულიყო. არ ჩამოვიდა იმიტომ, რომ ამით მთელ საქართველოს აჩვენა, რომ ხალხი მისთვის არაფერია. მთავარი არიან ისინი და სხვა ყველას ბედი ჩვენს ქვეყანაში. სულ ცალფეხზე ჰკიდიათ. რა გვაჩვენა ამ წლის გაზაფხულმა? მთავრობას მხოლოდ ბევრი ხალხის ქუჩაში გამოსვლის ეშინია. როდესაც ხალხი მზად არის, წინ აღუდგეს სპეცრაზმს, შეაჩეროს და უკან დაახევინოს. მთავრობაც მაშინ იხევს უკან. ყველაფერს თმობენ, როდესაც ქუჩაში მდგომ 20 ახალგაზრდა ქალის პროტესტს ხედავენ, მათ უბრალოდ არ იმჩნევა. ხვალ ამ ძიმე დიაგნოზის მქონე ბავშვების დედების გვერდით ხალხი რომ დადგეს, რუსთაველი რომ გადაივსოს, მერე ვნახავთ, როგორ ჩამოიტანენ ამ საოცნებო მედიკამენტებს ოცნების ლიდერები სპეციალური ავია რეისებით, რომელსაც ამ ბავშვებს დაურიგებენ. ის ბავშვი, მათი შვილი რომ ყოფილიყო, მთელს ქვეყანას გადადგამდნენ, ნახევარ სამყაროს აწრიალებდნენ და შეუძლებელ შეძლებდნენ. მაგრამ ეს ბავშვები ერთი რიგითი მოქალაქეების შვილები არიან. მათ მშობლებს არც მთავრობაში ჰყავთ პატრონი და არც იმ ერთ კაცთან შეუძლიათ სანაცნობოცნის გამოძებნა მთელს მთავრობას რომ აზანზანებს. არამდა 20-მდე ბავშვისთვის წამლის ფული მთავრობისთვის არაფერია. მარტივად შეუძლიათ თბილისში 10 მილიონი ლარის იტალიური სანაგო ურნები არ იყიდონ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალი მანქანები არ ჩამოირიგოს და ეს ფული ამ ბავშვების წამალს თავიდან ბოლომდე